Kafeşi ახალგაზრდა მამაკაცი შევიდა. ის იმ მაგიდისკენ გაიშურა, სადაც გოგონა მარტოდ მარტო იჭდა. "Hey Lamazu, აგზის ვინმე?" ახალგაზრდა მამაკაცი მიუახლოვდა გოგონას მაგიდას. გოგონამ იმ სკამზე, რომელზეც მამაკაცმა იკითხა, სავსე ჭიქიდან წყალი დაუღარა. მამაკაც გაუკვირდა მისი ქცევა. გოგონამ კი ისეთ სახე მიიღო, თითქოს ინანა თავის საქციელი. "ო, ის სველია," ირონიით უთხრა. მამაკაცმა გაიღიმა და თქვა: "დიდებულია. სველ სკამზე დაჯდომა ყოველთვის მხიბლავდა." სკამს მიუახლოვდა და მასზე თავდაჯერებით ჩამოჯდა. გოგონას გაუკვირდა, სახე სერიოზული გაუხდა. "მე დასთინი ვარ. თქვენ რა ქვიათ?" "Ну ту мартла имистус дайсвеле чавали, რომ ჩემი სახელი გაგიგოთ?" "Ара. მე მინდა რომ ყავა შეუკვეთო." მამაკაც სახეზე ხიმილი არ შორდებოდა. გოგონას უკვე აშკარად ეთყობოდა, რომ თავს აბეზრებდნენ. "თუმცა დიახ, პირველ რიგში მინდა რომ თქვენი სახელი გავიგო. რა ქვიათ?" მათ ოფიციანტი მიუახლოვდა. სკამთან დაღვრილ წყალს დახედა და მკაცრი ხმით იკითხა: "რა მოხდა აქ?" "О, бодиши сер, самцухаро შემთხვევა მოხდა." გოგონამ გადაიკისკისა: "ორი ფინჯანი ყავა თუ შეიძლება." "კარგით," ჩაილაპარაკა ოფიციანტმა და გავიდა. "მე უნდა წავიდე," თქვა გოგონამ. "მოიცადეთ რა, ყავაზე რა სიტყვით?" "როდის?" გოგონამ ჩაიცინა. "როცა თქვენ ისურვებთ." "კარგი," გოგონამ ხელისაწვენი ქაღალდი აიღო, ზედ ტელეფონის ნომერი დაწერა და ღიმილით გადასცა. "მომიწევს სახელად გიწოდოთ ცნობი." გოგონა ეტლით გამოვიდა. მამაკაცმა, როგორც კი ეს შენიშნა, ხმა ჩაუწყდა: "დიახ, ყავაზე დამპატიჟეთ. რა სიტყვით, რომ ხვალისთვის დაგთანხმდეთ?" სახტად დარჩენილმა მამაკაცმა ძლივს ამოილუღლუღა: "დიახ, მე დაგირეკავთ." "ო, მშვენიერია," ჩაილაპარაკა გოგონა და წავიდა. მისი ეტლი თვალს არც კი იყო მოფარებული, როცა დასთინმა მისი მიცემული ფურცელი ტელეფონის ნომრით გადააგდო. ფურცელი სწრაფადვე შთანთქა იატაკზე დაღვრილმა წყალმა. მოკლედ, როგორც შენი რეზიუმედან გავიგე, შენ საკმაო გამოცდილება გაქვს და რადგანაც რეკომენდაციით მოხვედი, ჩემთვის ეს სავსები საკმარისია. თუ ეს შენთვისაც მისაღებია და კითხვებიც არ გაქვს, ძღოლი სამსახური შენია. "ო, რა თქმა უნდა, მე ნამდვილად კმაყოფილი ვარ ამ ყველაფრით. როდის დავიწყო?" "Ну ты мне არ მითქომს ამის შესახებ." "Ара. დამნაშავე ვარ. დღეს?" "დიდებულია, მაშინ მე მანქანაში დაგელოდებით," ჩაილაპარაკა დასტინმა. "Ара, ара, ара," გაეცინა მამაკაც. "ეს ჩემთვის არ არის. შენ ჩემი ქალიშვილის მძღოლი უნდა იყო. ის ზუსტად ახლა აპირებს ექიმთან წასვლას სამკურნალოდ." "Клои," გაზახა мамам ქალიშვილს. "დიახ, мама. ძვირფასო ჩამოდი ქვემოთ." "ახლავე, мама. მოდი ვარ." ოთახში ეტლით ის გოგონა შემოვიდა, ვისთანაც დასტინს კაფეში ხანმოკლე ურთიერთობა ჰქონდა. ნამდვილად არელოდა მას და საყდად დარჩა. სახე შეეცვალა. ქლოიც არელოდა მამაკაცს აქ, თუმცა არ შეიმჩნია და თქვა: "მე მზად ვარ." "ძვირფასო, მიესალმე ახალ მძღოლს," თქვა მამამ. ქლოიმ მრავალმნიშვნელოვნად გაიღიმა და თქვა: "გამარჯობა." მამაკაცმა დაბნეული ხმით ჩაილაპარაკა: "გამარჯობა, დასტინი." და ხელი გაუწოდა. გოგონამ ისე რომ ღიმილი არ მოუშორებია, ხელი ჩამოართვა და წარმოთქვა: "ქლოი." თითქოს ძალიან ბედნიერი იყო მისი დანახვით, გაბადრული სახე წარმოთქვა. "ძალიან მიხარია თქვენი გაცნობა." მამაკაცი უხერხულად შეიშმუშნა. "შეიძლება წავიდეთ?" კითხა მამას გოგონამ. "დიახ, ძვირფასო, დიახ." როდესაც გადიოდნენ, მამამ ხმა დაადევნა მათ: "უკაცრავად, დასტინი შემობრუნდა." გოგონას მამას ხიმილი დასთამაშებდა სახეზე. "რაღაც დაგავიწყდა." დაბნეულმა მძღოლმა მის ხელში გასაღები დაინახა. "დიახ, ბოდიში." "გაუფრთხილდი მას," უთხრა მამამ ახლა უკვე სერიოზულად. "რა თქმა უნდა."
გოგონა მანქანაში დამჯდარი დახვდა და სანამ მამაკაცი კარის ახელურს მიუახლოვდებოდა, ქლოიმ გაბრაზეულმა კარის საფათ მიიხურა შიგნიდან. დასტინმა უხერხულად იგრძნო თავი. ეტლი რის ვაივაგლახი დახურა და საბარგულში ჩადო. მას ძალიან უჭირდა საჭესთან დაჯდომა და მთელი ამგზის ქლოისთან ერთად გავლა. თუმცა სხვა რა შეეძლო. მისმინეთ. ფიქრობ, ეს უნდა აღნიშნო. ჩვენ რამდენიმე კვირის წინ შევხვდით ერთმანეთს. მე სველ სკამზე დავჯექი. დიახ, მახსოვს, სიტყვა მოუჭრა ქლოიმ. მამაკაცი ენის ბორძიკით ამბობდა. მე მინდოდა დამერეკა. შეწყვიტე. გოგონამ კვლავ მოუჭრა სიტყვა. ვინმემ რაიმე კითხა? გულთანუ მიიტან. შენ პირველი არ ხარ. მამაკაცი შეიშფუშნა. მართლა წუხარ ამის გამო. ვისურვებდი რომ არ დამეკარგა თქვენი ნომერი. ქლოიმ ჩაიცინა. არა, შენ არ დაგიკარგავს ის. გუბეში ჩააგდე. დასტინი შეეცადა რაღაც ეთქვა, თუმცა სიტყვის თქმაც ვერ მოახერხა. მის ენის ბორძიგზე გოგონამ გადაიხარხარა. არი დარდო ამაზე. ჩემი ნომერი მაინც არ იყო. ის პიცერიის ნომერია. ყველას ამ ნომერს ვაძლევდი. პიცერიის ნომერი? და რატომ მომეცით ეს ნომერი? იმიტომ რომ დავიღალე ლოდინით. ყოველთვის ერთი და იგივე ხდება. ქლოის სახეზე სასო წარკვეთილება აღიბეჭდა. დასტინსაც ეტყობოდა რომ შეწუხებული იყო. უკვე მოვედით. უგუნებო ჩაილაპარაკა ქლოიმ. მამაკაცი შეეცადა ხელით გადმოეყვანა გოგონა მანქანიდან, თუმცა ქლოიმ კაცრი ხმით უთხრა. ხელები გაწიე. არ შემეხო. დასტინმა ხელები ზემოთ ასწია. შენ ცოლად მუშაობ და არ ამტვირ თავად. ეგზე დაბრუნდი. გოგონა კლინიკის მუშაკმა ეტლი წაიყვანა. დასტინი დანიშნულ დროს მივიდა. როცა მანქანაში უნდა ჩამჯდარიყო, ქლოიმ სავარძელზე მისი მოსაცმელი დაინახა, რომელზეც ჭურჭლიდან გამდნარი ნაყინი დაღვრილიყო. ეს რა არის? იკითხა მან მკაცრად. მამაკაც აშკარად შერცხვა. ეს ჯანდაბა. მე ნაყინი ვიყიდე, არ მიფიქრია რომ ეს მოხდებოდა, მაგრამ მე გავრეცხავ მას ამაღამ. გოგონა სახეზე შეეტყო რომ გამხიარულდა, არათუ გაბრაზდა. მე მომწონს თხილიანი. რა? დაბნეულად იკითხა დასტინმა. რომ იცოდე ყოველ შემთხვევისთვის. ო, დიახ, რა თქმა უნდა. ქლოიმ ჩაიცინა. გოგონა უკვე ნაყინს სიამონებით მიირთმევდა თხილიანს. ფანჯრიდან მანქანაზე მზრუნველ დასტინს დასცხერდა მალულად. ოთახში მამა შემოვიდა. შვილთან მორიდებით მივიდა და კითხა. ცვირფასო, მე მზად ვარ. მზად? მზად რისთვის? შენი საჩივრებისთვის, ახალი მძღოლის მიმართ. მიდი, ნუ მოგერიდება. მითხარი, რა აღმოაჩინე მასში ისეთი? ის მშვენიერია. დაედარჩეს. ეს უჩვეულოა შენი მხრიდან. გაოცებული ამასთან ერთად კმაყოფილი ხმით უთხრა მამამ. გოგონა სერიოზული მზერი დასქერულდა ახალ მძღოლს. ძალიან მიხარია რომ საბოლოოდ ახალი მძღოლი შენს გემოვნებაში ჩაჯდა. აშკარა იყო რომ მამა კმაყოფილი იყო შედეგით. ოჯახ სტუმარი ეწვია, ეგრო წოდებული სასიძო. მამა ამაზე ზრუნავდა. ძალიან უნდოდა ქალიშვილისთვის საქმრო ეპოვა და მისი უფერული ცხოვრება როგორმე შეეცვალა უკეთესობისკენ. რთული არ იყო იმის მიხვედრა, რომ სასიძო ვერ იყო მთლად ჩამოყალიბებული. ქლოისთვის კი ძალიან რთული იყო ამ მამაკაცის ყურება, თუმცა ცდილობდა, რომ მშვიდი ყოფილიყო. მოკლედ, ენტონი, რა საქმიანობენ შენი მშობლები? მამამ დიალოგის წამოწყება სცადა. ჩვენ ძაღლსაშენი გვაქვს, უპასუხა ენტონი გაბადრული სახით. გეცადინებათ დიდი ძაღლები რომ არიან, გრძელი ბეწვით. ისეთები გვყავს. სხვათა შორის ამ თვეში მათი 10 ახალი ლეკვი შეემატა ჩვენს ძაღლსაშენს. ვაუ, 10 ახალი ლეკვი? მამაც ვერ მალავდა ირონიას. გასაკვირველია ქლოიც, თუმცა თავს იკავებდა და ემოციებს თოკავდა. კომპანიას ახალი მძღოლი მიუახლოვდა,
მოდი შევხედე რომ ყუდროება დაგირგვიეთ, მაგრამ თუ დღეს სამკურნალო პროცედურაზე წასვლას აპირებთ, დროა უკვე რომ წავიდეთ. დიახ, დიახ, ჩაილაპარაკა ქლოიმ. დიახ, დასტინ, თქვა მამამაც, რომელსაც ეტყობოდა რომ გაუხარდა დასტინის მოსვლა. ჩვენ თითქმის დავასრულეთ, ეს თქვა და ქალიშვილს განახედა. საყვარელო, უნდა დაფიქრდე ენტონის წინადადებაზე და ამის შემდეგ მე მითხრა რას გადაწყვეტ. აქ არაფერია დასაფიქრებელი. მამამ თითქოს მოწყენით გადახედა სტუმარს, უკვე იცოდა შვილის პასუხი. საბრალო ენტონის სახე გაუქვავდა, მაგრამ ქლოიმ მოულოდნელად წარმოთქვა. მე თანახმა ვარ. ენტონიმ კმაყოფილებით ქოჩორი შეისწორა. ასე სწრაფად, გაკვირვებით თქვა მამამ. კმაყოფილი ენტონი გემრიელად ხვრეპდა ჩაის. მაშ იქნებ ხვალ ოჯახებით შევხვდეთ და მომავალი ქორწილი დაგვეგმოთ, თქვა წნავად მამამ. ენტონი სახე გაუნაცდა. დიდებულია, წამოიძახა. მაშინ მე ვეტყვი მშობლებს ამის შესახებ. ფეხზე წამოდგა. შევხვდებით ხვალ. გოგონასაკენ წავიდა, მიუახლოვდა, საკოცნელად დაიხარა, ქლოიმ კი ცივად გასწია თავი და ხელი გაუწოდა. ენტონიმ ხელზე აკოცა და კოცნის ხმა მეზობლებმა გაიგონეს. წავიდეთ. ხო, დიახ, დიახ. ეს ჩემი საქმე ნამდვილად არ არის, მაგრამ ძალიან მაინტერესებს. რატომ თხოვდები? გულისხმობ იმას, რომ შენ ის საერთოდაც არ მოგწონს. დიახ, მართალი ხარ. ეს შენი საქმე ნამდვილად არ არის. კარგი, როგორც შენ იტყვი, დასტინმა მანქანა დაქოქა. იცი, ქლოიმ წამოიწყო. სისულელია ეს სამკურნალო პროცედურები. ის მე საერთოდ არ მეხმარება. წამიყვანე სადმე. მაინც სად? სადმე? შენ გადაწყვიტე. კარგი, დასტინმა მიმართულება შეცვალა. წვიმისგან გალუმპულმა მძღოლმა გოგონას პოპკორნი მოუტანა. მოკლედ, შენ წამომიყვანე თეატრში ღია ცის ქვეშ, ფილმის აღურებლად, ხო? კოკისპირული წვიმის ფონზე. გოგონას ეტყობოდა, რომ კარგ ხასიათზე იყო. დიახ, დაუდასტურა დასტინმა. შენთვის ჯერ არავის უთქვამს, რომ გენიოსი ხარ? რატომ? აუ, შენ ვერაფერს ხედავ. ნახე? მინისმენდისას დანახულმა გამოსახულებებმა გოგონა გაახალისა, თუმცა თითქოს დასერიოზულდა. განსხვავება არ არის, სახე კუშტი გაუხდა. რატომ? ნახე, იქ ის ჯიგარი თავის ციცილს ესაუბრება. თუ მეორე ჯიგარს. აუ, ეს ფილმი ნანახი მაქვს, წამოიძახა დასტინმა. ძალიან მომეწონა. მართლა? დიახ. მოკლედ ის ადვოკატია და ყოველთვის ტყუილს ამბობს. ცდილობს, რომ თავისი ტყუილებით კლიენტების პროცესი მოიგოს. ეს ბიჭი ჯიმ კერია. ის ტყუილების დიდოსტატია და ამ ნიჭის წყალობით საუკეთესო კარიერა მოიწყო. თუმცა მასაც ასევე ატყუებენ და ამართლებენ მის ყოფილ ცოლს, რომელთანაც ვაჟი ჰყავს. და ერთხელაც მის დაბადების დღეზე მისი ვაჟი ჩაიფიქრებს სურვილს, რომ მამამისმა არასდროს მოიტყუოს. და ამის შემდეგ იწყება მთავარი. მთავარი? მთავარი რა? ხიმილი ჩაიკითხა გოგონა. შემდეგ ჩამეძინა. საკმაოდ ბევრი ლუდი დავლია და ჩამეძინა. დასასრული აღარ მახსოვს. გამეღვიძა, როცა დამთავრდა ფილმი. ქლოიმ გადაიკისკისა. ეს გადასარევია, ჩაილაპარაკა. მე კვირდები, რომ ერთხელაც ჩვენ ერთად უყურებთ ამ ფილმს. ხელზე ხელი შეახო. ქლოი შეიშმუშნა. აშკარა ხდებოდა, რომ ამორ შორის უხილავი ძაფები იბმებოდა. გოგონა მამოიოხრა და დაიწყო.
Мама ჩემი ხშირად პატიჟებს სხვადასხვა ბიჭებს ჩვენ სახლში. მეგობრის შვილებს, ან სხვებს. ფიქრობ, რომ ის უხდის მათ. თუმცა მე არ ვადანაშაულებ მას ამისათვის. მას უბრალოდ ეშინია, რომ მარტო არ დავრჩე. წამიყვანე სახლში, გთხოვ. დილამშვიდობის დასტინის მირთმეულმა ვარდის სუგნელმა გოგონა გამოაფხიზლა. როცა ის ვარდით ხელში დაინახა, გაუღიმა და უთხრა: დილამშვიდობის. მამამ უცებ გამოიცნო სიტუაცია და სახე გაოცის კლოუნდა. ქლოი ახლაღა მიხვდა, რომ მანქანაში გაატარა ღამე. მოიცა, დილა? გაუკვირდა. დიახ, გაუღიმა დასტინი. აივანზე მდგარმა მამამ, რომელსაც ვერავინ ამჩნევდა, კმაყოფილები ჩაილაპარაკა. როგორც იქნა. დამეხმარები ჩამოსვლაში. რა თქმა უნდა. Ara ara ara. Mamam ახლაც გამოიცნო შვილის ჟესტი. ჩამომსვი, უბრძანა გოგონა მამაკაცს. ხუმრო, ხიმილით უთხრა დასტინმა, ფლოის. ძირს დამსვითო, გოგონა უკვე ძალიან სერიოზული იყო. კარგი, ძირს აღთარმა მამაკაცმა ის სავარძელში ჩასვა. შენ მამაჩემა ფული გადაგიხადა? რა სისულელია, რა მოხდა? Sakçı unda şevidi. Aklavı. Ve unda muhüm zado sadilistuiz sakmrostan şe sakvedrat. Sansı yamun o yıko şeni gatsın oba. Chloe misi otakizgen gaye martha. Restoranşi ocağur sadilize sasizo çangals apriyalevda. Chloe'm almacerat gadaxeda. Მე მინდა ნაყინი, გამოაცხადა მან. ენტონი არ ელოდა მის მოთხოვნას. ვერ მიხვდა რა უნდა გაეკეთებინა. დედიკოს გახედა, რომელმაც თვალით ნიშანი მისცა. მიხვდა ენტონი საბოლოოდ როგორ უნდა ემოქმედა. ახლავეო წამოიძახა, წამოდგა და სუფრა დატოვა. ბოლოდნელად დასტინი გამოჩნდა. Რომელიც ენტონის კამთან მივიდა და იკითხა: იჯდა თუ არა იქვინმე? ქლოიმ აშკარად რაღაც შეიფიქრა. დაღვრემილი სახე ნათელი გაუხდა. წყლიცავზე ჩიქა აიღო და ენტონის კამზე დაღვარა. ყველა გაკვირებული იყო. ო, ის სველია, წამოიძახა. ქლოი, რას აკეთებ? გადაუჩურჩულა მამამ. მშვენიერია, სველს კამზე დაჯდომა ძალიან მიყვარს. Მე დასტინი ვარ. შენ რა ქვია? შარვალი მხოლოდ იმისთვის დაისველე, ჩემი სახელი რომ გაგეგო? არა, სურდა ყავა შემეკვეთა შენთვის. მაგრამ უპირველესად შენი სახელი მინდოდა გამეგო. კარგი. ქლოიმ სახელი ხელსახოზე დაწერა და გადასცა.
დასტინმა ტელეფონი ამოიღო დასარეკად. მიუხედავად სტუმრებთან უხერხულ სიტუაციაში აღმოჩენისა, ბედნიერი იყო მამა. წყვილს შორის ტელეფონზე საუბარი გაიმართა. დასტინი: რა სიტყვი ყავაზე? ქლოი: როდის? დასტინი: ახლავე. ქლოი: კარგი, წავიდით. და ისინი წასასვლელად მოემზადნენ. ენტონის მშობლები შეურაცხყოფილად გრძნობდნენ თავს. ქლოის მამამ იცოდა, რომ საყვედური არ ასწდებოდა, თუმცა არ ადაგდებდა ამას. რა ხდება აქ? წყნარი ხმი წარმოთქვა ახლად მისულმა ენტონიმ. მე მივდივარ, უთხრა ქლოიმ მრავლის მეტყველი მზერით. ფიქრობ, ქორწილი უკვე გაუქმდა სამწუხაროდ. მე ძალიან წუხვარ, თქვა დასტინმა. ენტონისთან მივიდა, ნაყინი გამოართვა, მაშინ მოთავსებული ბეჭედი ამოაძრო, გაოგნებული ენტონის გადასცა, ნაყინი კი ქლოის გაუწოდა. ეს შენთვისაა, ძვირფასო, ქლოიმ ღიმილი გამოართვა. ბედნიერ საღამოს გისურვებთ. მამაკაცი საზოგადოებას დაემშვიდობა და ქლოი გაიტაცა. ენტონი, რომელიც ჯერ კიდევ ვერ გამორკვეულიყო რა მოხდა, ქლოის მამამ გამოაფხიზლა. ენტონი, რაც არის არის. მოდი დაჯექი. ხარჯებს მიავანაზღაურებ. ენტონის კამზე მოწყვეტილივი დაეშვა. სკამისველი დაუხვდა, თუმცა ბედს დამორჩილდა და მასზე მოკალაცდა. გოგონა თუ არა, კერძებს მაინც დააგემოვნებდა. ეს ისტორია აქ მთავრდება, მეგობრები. თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ ვიდეო, გაუზიარეთ მეგობრებს და გამოიწერეთ არხი. არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკის გააქტიურება. მე ახალი ვიდეოთი დაგიბრუნდებით. ნახვამდის.